გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, დღეს გვაქვს მეცხრე ლექცია პრაქტიკული ნაწილიდან ენერგეტიკული სხეულების პრაქტიკა. ანუ პრაქტიკა ენერგეტიკული სხეულებისათვის. დაღვიჭეთ თვალები, მოთავსდით კომფორტულად ზაზენის პოზაში, ანუ გამართული ზურგით დაჯექით, ან კომფორტულად დაწექით. დაღვიჭეთ თვალები. ჩაისუნთქეთ ღრმად. წარმოიდგინეთ ენერგიის შემოსვლა თქვენში. ამ მოსუნთქვისას გამოდევნეთ დაღლილობა, სტრესი, ნეგატივი. ეთერული სხეული, ანუ ფიზიკური ჯანმრთელობა, რასაც ეთმობა 1-2 წუთი. წარმოიდგინეთ თქვენი სხეულის გარშემო მკაფიო, ლურჯი ან თეთრი ნათება. ჩასუნთქვისას წარმოიდგინეთ, როგორ ივსება სხეული ამ ენერგიით, ამ ნათებით. ამ მოსუნთქვისას წარმოსახვაში გამოდევნეთ დაღლილობა და ტკივილი. ემოციური სხეული, გრძნობები და ჰარმონია. 1-2 წუთი გრძელდება ესეც. წარმოიდგინეთ ფერადი ნათება გულთან ან სვადჰისთანასთან, საკრალური ჩაკრა. ჩასუნთქვისას ენერგია ივსება სიყვარულით, სითბოთი და სიმშვიდით. ამოსუნთქვისას გამოდევნეთ უარყოფითი ემოციები, შიში, წყენა, ბრაზი. შეგეძლიათ ეს გააკეთოთ ჯერ სვადჰისთანასთან მიმართებაში, ანუ ნარინჯისფერი სინათლით შეავსოთ ჩასუნთქვისას სვადჰისტანა და მერე ეს გააკეთოთ უკვე გულის ჩაკრაზე, მწვანე სინათლით შეავსოთ თქვენი გულის არე. მენტალური სხეული, გონებრივი სიცხადე, ესეც 1-2 წუთი. წარმოიდგინეთ სხეულის გარშემო იისფერი ან ფირუზისფერი მანათობელი გარსი. ჩასუნთქვისას დაინახავთ, როგორ იხსნება გონება, გადაწყვეტილებები ნათელი ხდება. ამოსუნთქვისას გამოდევნეთ დაბნეულობა, სტრესი, უარყოფითი ფიქრები. კაზუალური და ფუთურის სხეულებისათვის. სულიერი სიღრმე. წარმოიდგინეთ სხეულთან დაკავშირებული ოქროსფერი ან ვარდისფერი ნათება. თქვენ თავს მაღლა, რომელიც ძაფით არის დაკავშირებული. გრძნობთ კავშირს სულიერ სფეროებთან, ინტუიციასთან. გაქვთ სულიერი შვება. ჩასუნთქვისას წარმოიდგინეთ, რომ ენერგია წევს თქვენს გრძნობიერებას მაღლა. ატმური სხეული. ერთობა უნივერსთან, აბსოლუტთან, სამყაროსთან. წარმოიდგინეთ კოსმიური ნათება თქვენს თავზე, რომელიც სინათლეს ასხივებს თქვენი სხეულის გარშემო. ჩასუნთქვისას იგრძენით, რომ თქვენ და ეს ენერგია ერთიანი ხართ. ანუ თქვენი და სამყაროს ენერგია ერთიანია, ეს ერთიანობა წარმოიდგინეთ. ამასუნთქვისას თქვენში ჩნდება სიმშვიდე, ჰარმონია, სულიერი სიძლიერე. ენერგიების გაერთიანება და დაბრუნება. წარმოიდგინეთ ყველა ენერგეტიკული სხეული ერთობაში. ნელ-ნელა გაერთიანეთ ეს ენერგიები თქვენ სხეულში. ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და ნელა გაახილეთ თვალები. თქვენში დარჩება ძალა, ჰარმონია და ენერგია. შენიშვნა საუკეთესო შედეგისთვის ყოველ დღე ჩაატარეთ ეს პრაქტიკა 10-დან 15 წუთის მანძილზე. ეს პრაქტიკა აუმჯობესებს ჯანმრთელობას, გმატებთ ენერგიას, ამაღლებს ცნობიერებას და აბალანსებს როგორც გონებრივად, ასევე ემოციურად. მე კი ამაზე დაგემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.